ეხლა იკითხებ ხმა. ბიჭო, სად მუსტანგი და სად რალი? ლილუ არენაზე ვართ მოსულები, მუსტანგერები იღებენ, მე არა. მე ვერა უფრო სწორად. რალიში მონაწილეობს, მაგრამ ყველაზე მთავარი ეხლა რა არის? აქ არის სამი თაობის მუსტანგი. 90, 95 წლების 2005, 2010 წლები, ნუ ის რესტაილინგია და 2015, 2020 წლები. ეხლა შედარებები როგორია? ესენი რო ჯეიმს ბონდები იყვნენ. ეს იქნებოდა პირს ბოსნანი რა. ყველა იცის, 8 ცილინდრიანებია ხო მართლა ყველა ისიც. პირს ბოსნანი, ანუ ბებერია, რაღა დროს პირს ბოსნანია, მაგრამ მაინც სიმპათიურია და შეუძლია თემსაც შეასრულოს დოქტორი ბედისწერას როლი. ეს იქნებოდა დენიელ კრეიგი რა, ახალი თაობა, ყველა იცის დაკუნთული რაღაცა სიმპათიური ცისფერთვალება და ის იქნებოდა ჯეისონ სტეთემი. მართალია ჯეისონ სტეთემი ჯეიმს ბონდი არ არის, მაგრამ უფრო ბრუტალური როლები აქვს შესრულებული, მექანიკოსი, ექს შეუჩერებლები და მაგრამ ინგლისელები არიან რა, შონ კონერი არა, შონ კონერი რომელი იქნებოდა, იცი აი გიგუშას რო ყავს, ის ძალიან ბებერია. მუსტანგი რალიზე გამოდის, 3 საათზე, დილის 9 საათზე მთვარე ანათებს, გამოკლებს. და ჩვენ რა უნდა გავიგოთ? ხო და მაგას გეუბნები, შენ ჩემ რა უნდა გავუგო შენ და მე. აი ჩვენი ბიჭების საბორტო ნომერი. საიდანაც რა უნდა შეხედო? <laughs> ერთი და იგივეა. მოკლედ ამით იღებთ მონაწილეობას. ეს დაელოდება თავის პრედას, სანამ მოივლიან 7 საათიან ბრძოლას, იმით რავი გავყვებით უკან. ვრომ ვრომ. პაპელ! ისეთი ვიდეო გადაიღე, ბევრი მიმები რო გავაკეთოთ. The morning rain clouds up my window. დექსა! დექსა, როგორც გასწავლე, თუ ვინმე გადასწრებას დაგიპირებს, მარჯვენა საბურავში მიუკარი საჭესს. ისე ატარე, ვითომ მოპარული ყავს. My tea's gone cold, I'm wondering why got out of bed at all. The morning rain clouds up my window, and I can't see at all. And even if I could, it'll all be grey. But your picture on my wall, it reminds me that it's not so bad, it's not so bad.